Moses Mishal Shigam Chvie Shemi Guri Shemna Kodet Achie Chelepsit Moses Mishal Shigam Chvie Sajus kitchos amar talia Ishevchiu lorus tos namelim daria Romen sajus kitchos amar talia Shevchi Lorus Tostade Im Daria Karviho Argamets Net Amidal Shuas Vashi Bravo, genialuri să tocăți Da, ansambli imeri, romeli mohotak. Ce te salop aracot. Ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ ჯერის ერთი ყველაზე გილოცავთ თქვენც და ეს არ არის შემთხვევითი რომ დღეს თქვენ აქ ხართ, იმიტომ რომ ასეთ მუსიკას ვლობირებთ და ყველგან, როდესაც ისმის სოსო კეჭახმაძე, ყველა ქართველი უნდა იყოს უბედნიერესი. Იმიტომ რომ ეს არის 21 საუკუნის გენიოსი კომპოზიტორი. Ნამდვილად ამას ამ ორი აზრი არ არსებობს და კიდევ თქვენ გენიოსი ხელმძღვანელი ყავთ ბატონი რობერტ გოგოლაშვილი, რომელიც ჩვენ რა ვიცი, გვანებივრებს აღარ ქვია ამას, რომელიც გვასწავლის რომელიც არის იმდენად განათლებული და იმდენად თავის საქმის მცოდნე, რომ რასაც ხელს კიდებს, ყოველთვის ყველაფერი არის არაჩვეულებრივი. Მითხარით, რამდენი წელი არსებობთ და... დაახლოებით 9 წელია, მოღვაწეობთ. ჩვენ რეპერტუარი ძირითადად იმერული სიმღერებით შედგება. იმიტომაც ჰქვია იმერი ამას. Დაკომპლექტებული ასევე ძირითადად იმერელებით, თუ არა, არ დაემთხვა ეს. ყველა იმერელები გვაცალეთ. ყველა უკლებლი? ყველა იმერელები. გაჭოელები ყვავდა. ესე იგი სტუდიაში ძირითადად არის ხოლმე მეგრული უმრავლესობა და დღეს მე ვარ იმერელი. Ხო და გვაჯობეთ დღეს. გაჯობეთ. ასე თუ მცირესობაში თიკა არასწორი. წელიწადში ერთხელ შეგვარგებ ბატონო. ძალიან გული დამწყარო ბატონი რობერტი, როგორც ყოველთვის უარზეა. ბოლო წუთში მაინც უარს ამბობს და არ მოდის სტუდიაში, მაგრამ ნუ მოვა. აქედან თავის საქმეს აკეთებს და აქედან ვეფერებით და აქედან მაესტროს ძალიან დიდ მადლობას ვეუბნებით იმისთვის, რომ თაობებს ზდის. Რა გეგმები გაქვთ, რას აკეთებთ, არ ჩანხართ ხშირად? ამჯერად 19-ში გვაქვს სოლო კონცერტი კონსერვატორიის დიდ დარბაზში. Და არა მარტო იმერული სიმღერები, თითქმის ყველა კუთხე სიმღერები გვექნება ერთ განყოფილებაში. მეორე განყოფილებაში ბატონი სასო გეჭახმაძის ნაწარმოები, ჩიმაკაძის და კომპოზიტორების სიმღერები გვექნება. ეს ყველაფერი ხდება აკაპელა თუ? აკაპელა. აკაპელა, ეს არის. ოფისს ვსვლებთ აკაპელა შესრულებით. ეს სიმღერაში გვაქვს მხოლოდ ჩონგური ხალხურ სიმღერაში გამოყენება. არანაირი ფონოგრამა, არაფერი რაღაც სისულელები არ არის. ხო, განცებში ეს გარკვეულად განსხვავებ ხო სხვა ანსამბლებისგან ალბათ. Თუ ეს რაღაც დაკვირებული რობერტ გოგოლაშვილს თავისი ხელწერა აქვს. თავისი ანსამბლებში, თავისი
ტაქტიკა აქვს მუშაობის და მისი სტილი აქვს და მისი ვერსიები და ვარიანტები. რთული გზა ურჩევია თქვენთვის, იმიტომ რომ აკაპელა სიმღერა მე ვიცი რომ ძართულია, მაგრამ ნახო? ყველაზე რთულია და ბრავალხნიანობა. ასეთი ჰარმონიის მიღწევად ასეთი ერთ და მიტომეტეს, როდესაც ბატონ სოსოს მუსიკას ეხები, იქ საერთოდ ისეთი სიფრთხილით არის ეს გასაკეთებელი, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ბატონ რობერტს ისევ და ისევ ენდობა სრულიად საქართველოს. რთულია მასთან მუშაობა? არა. არა. რობერტ გოგოლასთან მუშაობა? არა. ძალიან ბევრ რაღაცას სწავლობთ. თვითონ მაესტროს განეპეტიციებზე. კაცრია. არა მარტო სიმღერებს გასწავლით, არა მყოლებს. თავს არიდებს ამ შეკითხვას და თავს არიდებს. კაცრია. არ ვარ. როცა საჭიროა კაცრი. როცა საჭიროა კაცრი. რობერტ გოგოლაშვილი საკმაოდ მეგობრული ადამიანია და საკმაოდ ისეთი ადამიანია, არ უჭირს ადამიანთან. მაგრამ კომპრომისებზე არასოდეს არ მიდის. იშვიათად ძალიან. იშვიათად. ამიტომაც ჩვენ აქედან მივესალმები ჩვენს მაესტროს და მადლობას ვეთქვით. მე მივესალმები და არსებობს საერთოდ საქართველოსთვის და ქართული სასიმღერო. მაგრამ რამენაერად უნდა შევაჩვიოთ რომ მოვიდეს ხოლმე და დაენახოს მაყურებელს და უნდა გამოვიყვანოთ აუცილებლად და მოვიყვანოთ. რაღაცა უნდა მოვახერხოთ და მოვიყვანოთ სტუდიაში. მით უმეტეს ჩვენთან შუა დღეში. 12 კაცი არიან, მოახერხებენ რამეს და ელაპარაკებიან. არა, არა, მე როგორც მინი მოერები ახლა და მოიყვანოთ. ბევრ 12 ადამიანს უთხოვია ჩვენს განდა. არა, მაგრამ ხაერდება ხოლმე. ოეს მისია. შეიძლება რეპეტიციები გაქვთ? კი, საკმაოდ. რეპეტიციები კვირაში 2-3ჯერ გვაქვს, მით უმეტეს ახლა როცა კონცერტისთვის ვიმზადებით, ყოველ დღე ვაქვს რეპეტიცია. თითქოს ყოველ დღე რეპეტიციებს. უბრალოდ ხვალე გვასვენებს მაესტრო, რომ დასვენებული წვენით და დასვენებული. და რომ საძია 19-ში. რუს ნახევარს. ვის ნახევარზია, ხო? იქ ხომ იქნება მაესტრო? კი. კი, ნამდვილად ოღონდ ჩუმათი საათღაც იქნება, მე ვერ გადაკოცდი, ვერ მიულოცავ, იმიტომ რომ ვერ იპოვი და ну ай ესეთი ну ბოლოსი შეიძლება ფთხოვოთ ძალიან და აი ძალიან თუ ძალიან ფთხოვოთ მოკრძალებული კაცია და თავისი ასეთი მოკრძალებული ცხოვრებით და ეს ანსამბლები რაც მისი შექმნილია ყველანი მეგობრობთ ერთმანეთში კი ჩვენ ძალიან ახლოს ვართ ანსამბლ თბილისთან ხშირად გვიწევს კონცერტებზე ერთად გამოსვლა თავის თავად სარეპეტიციო დარბაზის ოთახიც ერთად გვაქვს ну ეხლა ქართული ხმები დიდები ჩვენ უფროსები არიან და მაგრამ როცა კი მოგწევია ერთად ყოფნა საკმაოდ სასიამოვნოდ და მოგზაურობთ თუ როგორ არის ეს საქმე ეს? კი, ჩვენ ვიყავით ერთხელ სამი წლის წინ კორსიკაზე იმ ფესტივალზე, სადაც ესეთ ცნობილ კორსიკაზე ქართულმა ხმებმა დაიწყო. მაგრამ მაშინ მე 16 ჯერ ვარ, ეხლა წამოსული თქვენთან და საკმაოდ სმენადი კონცერტი იყო. ძალიან ლამაზი კონცერტები ტარდებოდა და ჩვენ პატივად გვხვდა რომ ეს ფესტივალი დაგვეხურა. ერთ სოლო კონცერტი ჩავატარეთ იმ სცენაზე, სადაც გამოდიოდი. კი, ზუსტად იმ სცენაზე იმ თეატრში. და მითხარით, კორსიკელებთან ქონდათ აი გუნდებთან, იმიტომ რომ იქაც კაფილეტო არის. გუნდური რომელთან ბრავხიანობა. კახური ალილოვი მღერეთ. ერთად კონცერტის ბოლოს ერთად შესულდა ეს კახური ალილოვი. საერთოდ ეს არის ხომ ყველაზე რაღაცნაირი მომენტი მე გამიგია სხვა ანსამბლების განაც რომ როდესაც უცხოელი შემსრულებლები ინტერესდებიან სწავლობენ ქართულ სიმღერებს და შემდეგ ასრულებენ და ხდება დუეტი ეს რაღაც განსაკუთრებული შეგრძნება ხომ კორსიკასთან ყოველთვის აი ქართულ ხმებსა ძალიან ჭიდრო ურთიერთობა იყო და თვითონ ამასთან მეგობრობდნენ ფილოსოფთან მეგობრობდნენ მე მახსოვს გოგი როჩა ქართული ხმები რო ჩავიდნენ და გოგი რო იყო იქ დოლიძე, ეს იყო რაღაცა არ ვიცი, მოვლენა იყო, იმიტომ რომ თან სასიამოვნო ის იყო რო ჩავედიდე, ახური არის ოსტავ არ დაჭირდათ. იცოდნენ, კი. და სწავლობენ თითქმის ბევრ სიმღერას სწავლობენ ქართულ სიმღერებს ახლა. ისეთი მელიზმები აქვთ იმათაც ჩვენთან ძალიან დაახლოებული. ხო, ძალიან ახლოს არის ორი ესთეტიკა ერთმანეთთან. მე მინდა გისურვოთ, რომ ჯერის ერთი ბატონ რობერტს ეფეროთ და ემადლიეროთ ცხოვრებაში იმიტომ რომ ძალიან ბევრ რამეს ისწავლით და რაც არის ნამდვილი ქართული სიმღერა და რასაც უფრთხილდებით ჩვენ ყველანი რომ ეს დაგვრჩეს და ეს შეგვიჩეს როგორც ხვანჭკარაზე იყო თემა რომ ამის ხელის შეხება არ შეიძლება ასევე არ შეიძლება ასეთი ღერადობის და ესეთი მეკვირა შეგვისროლეთ კიდე მაჯავარიანის დოლურს ой ძალიან საინტერესო გისმენ დიდი მადლობა მოწვევისათვის და გელოდებით 19-ში მადლობა ძალიან დიდი მადლობა
Bravo. Da, iți tristis, minga madlova gada gihadot. In siptkhilistvis. Rogorc tken ai am sibghera, me bevri mak mosbenili. Maçavarianis es natsarmoebi, magram tken ragatsa gansakutrebuli siptkhilit ekidebit. Da, e saris, rogur, tu când am sahureba, e batoni Robert, e am sahureba, da, holot aset i sipt hilitul na moe, e do sadamiani, aset ședevreps. Da, li-a dimi, da, li-a dimi, da, Asta e, am dat cu ureche. Vă rog, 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 vă rog